მე ვარ AFN-ის ფილიალის კარგაყიდვების მენეჯერი ვალერი ვარადაშვილი. ახლა ვიმყოფებით ლაგოდეხის რაიონში, სოფელ თელაზე, ვანო გვარამაძის ნაკვეთში, რომელშიც დათესილი გვაქვს სხვადასხვაოვიანი სიმინდი 5911, რომელიც არის ორმაგი დანიშნულების სამარცვლე სასილოსე. ჯიში იზრდება დაახლოებით 3 მეტრიდან 4 მეტრამდე სიმაღლის. ტაროს მიმაგრება 1.20-დან 1.30-ის ფარგლებში. ჯიშს ახასიათებს გვალვასთან მიმართებაში მაღალი მდგრადობა, ასევე აქვს ტენის მაღალი გაცემის უნარი, დაავადების მიმართ არის ძალიან მდგრადი. რიგთაშორისი რაოდენობა არის 20-22. ასევე მარცვლების რაოდენობა აქვს 40-45 მარცვალი. ტარო არის ბოლომდე დასრულებული. აქვს მაღალი კრისტალი, რაც ნათლად ჩანს. ასევე მოცემულ ჯიშს სხვა ჯიშებთან შედარებით მოცემულ ნაკვეთებში, რასაც ვხედავთ, აქვს გვალვისადმი მაღალი გამძლეობა. ამ ნაკვეთში გვითესია 5911 სიმინდი. არის ძალიან კარგი. დავთესეთ იმის გამო, რომ გვალვის მიმართ არის ძალიან გამძლე. არის ძალიან კარგი მარცვალი, ტაროც ძალიან კარგი აქვს და რაც მთავარია, მიუხედავად იმისა, რომ მცენარე არის ძალიან მაღალი, ქარის მიმართ არის ძალიან გამძლე. იყო ქარები, მაგრამ ხედავთ, რომ არც ერთი ძირი წაქცეული არ არის რა, ყველა ჩვეულებრივ დგას. კრისტალი კარგი აქვს, რავი, წონა კარგი აქვს, თვითონ ტაროს მარცვალიც, რა, კარგი მარცვალი აქვს. 5 ჰექტარ ფართობზე მქონდა დათესილი დეკალბის სიმინდი 5911. ავიღე მოსავალი 5911-მა ძალიან კარგი შედეგი დადო. 1 ჰექტარ ფართობზე ავიღე 13 ტონა მურწყავ ნაკვეთში. მიუხედავად იმისა, რომ გვალვიანი პერიოდი იყო, ძალიან კარგი შედეგი დადო.